მინდა გითხრათ თქვენთან. ჩვენ ხელისუფლებაზე. გაეროში რეზოლუციას ხელისუფლება მისცა ხმა. უკრაინის მხარდაჭერის. ევროპის საბჭოდან რუსეთის გარიცხვას საქართველოს მისცა ხმა. დიდი ბრიტანეთის ინიციატივას საერთაშორისო სასამართლოში რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ საქმის აღზრას საქართველოს მისცა ხმა. ამ ხელისუფლების ტრაგედია ხშირად მოქმედება კი არ არის. ამ ხელისუფლების ტრაგედია არის ტვინის დაულაგებლობა, როცა ვერბალურად ვერ ამბობ რისით ხმა გინდა. ხო. რეზოლუცია რო გამოგაქვს ეხლა პარლამენტში ევროპის მხარდამჭერი. ეხლა ეს ევროპის მან ვერბალური პრობლემა უფრო არისო, მათი პრინციპული. არა, მე არ მესმის, როგორ შეიძლება რუსეთი რუსეთს რა უფრო აღიზიანებს, რომ შენ გამოხვიდე და გაიმეორო ის, რაც მაშველ რგოლად გადმოგიგდო ქალბატონმა შესანიშნავმა ელჩმა კელი დეგნანმა. ჩვენ საქართველოსთან მუდმივ კავშირზე ვართ და განხილვაში იმყოფება საკითხების სანქციებზე. დალოცული შვილო, რას იგონებ ველოსიპედს, როცა შეგილია იგივე? შეიძლება იმიტომ, რომ პუტინს საამონ, არ ვიცი ბატონო. ინდა პუტინს რითი უფრო ამებ ტელევიზორთან ან შენთან სტუდიაში განცხადები თუ იმითი, რომ მის საწინააღმდეგოდ სამ საერთაშორისო ორგანიზაციაში დგავ იმისთან ანაბიჯს, რომელიც აი ნამგალივით ერთ ადგილას ესობა პუტინს. მადლობა, ძალიან საინტერესოა ხოლმე ყოველთვის თქვენთან ინტერვიუ. ერთი რამე. მადლობა დიდი. ეხლა მომწერეს, რომ გეხოცები კითხეო რესპონდენტო კიდევ თუ არის რუსეთის მოქალაქე თუ დათმო და ჩემს აი ამ ფრენდს აუცილებლად მინდა რომ პასუხი მივცეთ ეთერში. მეგობარო, რაღაცა წაიკითხეთ Facebook-ის გარდა. 2009 წელს გავაგზავნე ეს მოთხოვნა, ერთი წელიწადი გამიშრეს სისხლი და 2010 წლის იანვრიდან აღარა ვარ რუსეთის მოქალაქე, მაგრამ საქართველოს მოქალაქე ვარ, საქართველოს პატრიოტი და ნეტაი თქვენ გქონდეთ იმდენი გაკეთებული, რაც მე მაგ და ჩემ ოჯახს ამ ქვეყნისთვის. მადლობა ბატონო გრიგო, პატივისცემა თქვენ და მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. დაგემშვიდობები, ეს იყო გრიგოლ ვაშაძე რეაქციაში, ვემშვიდობები, აქედა უნდა გაბძანდეთ, ვემშვიდობები ჩვენ სტუმარს. რეკლამაზე გავა, რეკლამის შემდეგ შემოგვიერთება პარლამენტი.